Am წუთებში კი თბილისის საქალაქო სასამართლო კონტროლის პალატის წინააღმდეგ ფონდ ქომაგის სარჩელს განიხილავს. ქომაგიმ გადაწყვეტილებას ასაჩივრებს, რომლის მიხედვით ბიძინა გიორგობიანის მიერ 90,000 ევროს ჩარიცხვის შემდეგ კონტროლის პალატამ ფონდის ანგარიშები დააყადაღა. დღევანდელ პროცესზე ბეჟაშვილის უწყების წარმომადგენელმა სასამართლოს ბიძინა გიორგობიანის წინააღმდეგ 52 გვერდიანი მტკიცებულებები წარუდგინა. Რის შემდეგაც ქომაგის ადვოკატებმა მტკიცებულებების გასაცნობად 3-საათიანი დრო ითხოვეს, თუმცა მოსამართლემ ამისთვის მხოლოდ 9.5 საათი გამოყო. ადვოკატებმა დღეს კიდევ ერთი შუამდგომლობა დააყენეს და მოწმის სახით ქართული ოცნების თავმჯდომარის მანანა კობახიძისა და პოლიტიკური მდივნის ნოდარ ხადურის დაკითხვაც ითხოვეს. ასევე მოითხოვეს ადვოკატ ჩალვა თადუმაძის დაკითხვა, რომელმაც ფონდ ქომაგის წესდება დაწერა. Კონტროლის პალატა კი პარტიების შემოწირულობებს აქვეყნებს. ფინანსური მონიტორინგის სამსახურის ინფორმაციით 1 იანვრიდან 19 ივნისამდე ნაციონალურმა მოძრაობამ 1,768,492 ლარის ოდენობის შემოწირულობა მიიღო. ამ პერიოდში თანხა 75-მა პირმა გაიღო. რაც შეეხება ქართულ ოცნებას, ბიძინა ივანიშვილის პარტიას კონტროლის პალატის მონაცემებით 43,923 ლარის შემოწირულობა გადაურიცხეს. რესპუბლიკური პარტიის ანგარიშზე 147,456 ლარის ოდენობის შემოწირულობა, თავისუფალი დემოკრატების ანგარიშზე კი 208,169 ლარის ოდენობის შემოწირულობა შევიდა.